აქ რა ხდება? დიანა, შეგიძლია შენ გასახლში მოხვიდე? აქ რაღაც ხდება. მასკოტ, აბა გითხარი აქ რა დაინახე? აი დიანა, ეს დავინახე და ეგრევე დაგირეკე. რა? ეს ვინ გააკეთა? დიანა, არ ვიცი, უბრალოდ აქ შემოვედი და ყველაფერი ასე იყო. ეხ, გოგოებო, მოდით აქ, ეს ნახეთ. მგონი საიდუმლო თაყვანისმცემელი მყავს. საიდუმლო თაყვანისმცემელი? მე შენი თაყვანისმცემელი ვარ, დიანა, შენ ჩემი ბაჭია ხარ, იმდენ საჩუქარს მოგცემ, სანამ გული არ გაგითბება. გოგოებო, წარმოიდგინეთ, სკოლაში მყავს საიდუმლო თაყვანისმცემელი. დიანა, აქაც არის რაღაც. ხო, შენი სიმღერა გულში ჩამრჩა, ახლაც ვმღერი. ვაიმე, ამ ყველაფერთან ერთად ჩემი ფანიც ყოფილა. <laughs> დიანა, შეხედე. გოგოებო, დათუნიას ყელსაბამია. ამ ვიღაცამ მართლა იცის ჩემი გემოვნება უდაოდ. დიანა, ხო არ იცი ვინ შეიძლება იყოს? არა, მასკოტ, არავიზე არ მაქვს ეჭვი, მაგრამ სმაილმა ეს არ უნდა გაიგოს, თორემ გაგიჟდება, თქვენც ხომ იცით როგორია.